მეორე მიმართვის შემდეგ ბათუმის მერიამ ქართული ოცნების თხოვნა დააკმაყოფილა. 5 აგვისტოს კოალიციის მორიგი აქცია ბათუმში საოცრებათა მოედანზე გაიმართება. ალტერნატიული ადგილის გამოყოფის შესახებ მიმართვა ქალაქის მუნიციპალეტში უკვე შევიდა. ამჯერად მერია საოცრებათა მოედნის გამოყოფას დათანხმდა. თავდაპირველად ქართულ ოცნებას მშვიდობიანი დემონსტრაციის გამართვა ერას მოედანზე სურდა, თუმცა ქალაქის მთავრობა ამ თხოვნაზე უარი იმოტივით უთხრეს, რომ მოედანი მთელთვის განმავლობაში ღონისძიებებით დატვირთულია. იმის მიუხედავად, რომ ნებისმიერი ხმაურიანი პოლიტიკური აქცია ცოტა ხნით მაინც შეუქმნის დისკომფორტს ბათუმელებსა და დამსვენებლებს, ჩვენ მზად ვართ მსურველ პოლიტიკურ ორგანიზაციებს დავუთმოთ ჩვენი ქალაქის ყველაზე დიდი და ლამაზი მოედანი, საოცრების მოედანი.